Colgat Tbilisi foto 2015 იწყება საერთაშორისო ფოტო კონკურსი წლის საუკეთესო ფოტოების ჩვენებით და გამარჯვებულების დაჯილდოების ცერემონიალით დღეს 8 საათზე რომს ჰოტელ თბილისში გაიხსნება 2015 წლის ფოტოკვირეულის ფორმატი საკმაოდ მრავალფეროვანია ფოტო კონკურსი Colga 7 მაისის ჩათვლით უმასპინძლებს 12 საერთაშორისო ჯგუფურ და ინდივიდუალურ გამოფენას ასევე ფოტო ექსპერტების 6 ვორკშოპს რომელსაც უცხოელი ფოტოგრაფები და არტ კრიტიკოსები ჩაატარებენ რაც საქართველოში მცხოვრებ პროფესიონალ და ასევე მოყვარულ ფოტოგრაფებსაც საშუალებას აძლევს აიმაღლოს კვალიფიკაცია და მიიღონ შესაბამისი გამოცდილებაც.